Bon, qu'est-ce que ça me bite? Ou hélas, ça a été un magari deda, is deda li minadora, ta, aïkla, utsev sukwe, ama sukwe sukwe dakara, tavidan ertkhel roshava juare, megona, roma, etkhova anar shejuarda metki, ana, ან სუქანი ყო რაღაცა ცოტა მერე ცოტა ვაჭამე საჭმელი მოდარ შეჭამო და მამალთან ერთად მყავდა ამას წინათ მივედი და დავინახე რომ ცური უკვე დაშვებული აქვს ცური და ასევე გაგებული მაქვს რომ თუ გინდა რომ სიტყვაზე გაიგო შიგნით არიან თუ არა ანუ მაკეთ არის თუ არა აქ ავდე აქ დგები და მუცელზე რამოდენიმეჯერ ვურტყავ ხელს აი ცოტა ახლოს მომიხვალო მოდი კამერითაც რო ნახოთ მოდი ჩვენთან მოდი აი აქ და იქიდან გირტყავს მერე ხელს აი ქრემა და რამოდენიმეჯერ რომ მიარტყავ აჰა და დასაყრელი არის ჩვენი ჩოჩორა ბავშვი დაო ბიჭო აჰა სურები გაგვეზარდა კარგად და რო გააჩენს აუცილებლად გადავიღებთ ვიდეოს მოდი აქ მოდი მათი ჰეი რა ობიჯა და ეს ხათამო ესულელეს ზარი მაგარი კაცი ახლა ფერდები დაშვებული აქვს იმიტომ რომ დასაყრელია და აქედან რომ ხელს ურტყავ ხოლმე მერე ცოტა ქვეშ მივაწვევი და იქიდან მიბრახულებს რაღაცა ანუ წიხს იფყავს იქიდან. დასაყრელი ხარ ბიჭო? დასაყრელია და დაშვებულია. აი ახლა კამერას მოხსნი და კამერითაც გაჩვენებთ. აი. დასაყრელია და ამას ცური რო დაეწყო ცური ქვემოდან ცური დაეწყო დიდი მსხვილი თავები აქვს ეს ახლა მე რამდენი დაყრა ნამდვილად არ ვიცი უკვე ცური რო შეუ აი ესე ვთქვათ აი მსხვილი ცურია და რო დავინა მანამდე საერთოდ აღარ ქონა აკრული იყო და უკვე რო დაიწყო შევსება ცურმა მოდი აქ ახაც გაჩენით როდის გააჩენს არ ვიცი იმიტომ რომ ამალთან ერთად არის გონია რომ ერთვეში უკვე უნდა გააჩინოს შეიძლება მანამდე აი არ ვიცი იმიტომ რომ კარგად არის და ორი უნდა ყავდეს ქვემოდან რომ აი ეს საერთოდ არ ქონდა ცური ვაფშე საერთოდ ახლა სიტყვაზე იმდენი აქ რო ჩამოწველო 1 ლიტრას კიდე ჩამოწველი და მუცელზე ქვემოდა რომ მივარტყავ ახლა ვე არ იმაშება არ ჩერდება ქვემოდა რომ მივარტყავ ხელს რა იქიდან მიიწყავს რაღაცეები აი გუში მცადე ეგრე მივარტყი ხელი და გავხედე იქიდან ანუ იქიდან რომ ხმაურობე რაღაცა რომ გირტყავს რა სხვა შემთხვევაში არ იყო ხოლმე ერთადერთი შემთხვევა იყო ეგ რაო ბიჭო მოდი აგაჟე ხათამოჟე ა მადარა მადარა მანდარა მანდარა იქ კარალიოკი არის და ის ჯერ ხურმა კარალიოკია ეს არ გამიფუჭო მოდი აქ მოდი აქ მოდი აქ ეს არის მახტენალია ზოგადად გარეთ რო გამოუშვებ არის მახტენალი აუცილებლად გადავიღებ ამის ვიდეოს თუ იყო და ისე გააჩინა რომ ვერ დავინახე,
თუ არა და მის ციკნებს აუცილებლად გადავიღებ. აღარ ქონდა ცური, მამალთან მყავდა. ახლა მაგდენს ვერ ვერკვევი უკნიდან. როდის უნდა გააჩინოს, ვერ გეტყვით. მაგრამ ფაქტი არის უკვე რა. მენჯები ჩაუცვივდა, მანამდე ეს დამგვალებული ქონდა მუცელი. ორი უეჭო, სამი თუ აქ არ ვიცი, მაგრამ აი ორი უეჭველია. მოდი ახაშე мама ძაღლა. მოდი. ახლა გამოვიყვანე რა თქვენთვის. მეჩვენებინა ვიდეო. მათი. აი რამეა. ეს არის ჩვენი ანუ ბებერი, ეს არის ჩამოსული. ჩამოსული თაობა. ეს არის შვეიცარიელი ქალბატონი, ჩამოსული თაობა. ეს არის შვეიცარიელი იქაური. და ეს რო წამოვიყვანე, ძალიან გამხდარი იყო და მაგარ ჯანზე გყავს. და მაინტერესებს ახ ცურიც გვეტყობა, აი გვეტყობა ცურიც. მაგრამ გონია რომ 1 ლიტრა აქვს ჯერ. იმიტომ რომ ხსენი და რამე უნდა იყოს. რომ მოუწველი აი მუქი წითელი, მუქი ყვითელი ისინი გადმოვიდა ხსენის მაგვარი. მოდი ჩემი სულელი კაცი. კარგად არის შევსებული მუცელი. აი მუცელი. აი აქეთაც და იქითაც. მუცელი ეტყობა ზემოდანაც, აი ზემოდანაც ეტყობა მუცელი. ძალიან მინდოდა გაეჩინა ამას. მეთქი რამე პრობლემა ხო არ არის? თურმე არაფერი. ანუ ბევრიც რო ვაჭამე, კარგად მოვიდა ხოძე, მაგრამ მამალთან შევაგდეთ ახლა. მე რა ვიცი, მამალმა იცით როდის უნდა ატყდეს ახლა ამისი ჯერ არო გითხრა რომ მაგარი ვარ, ამათში არ ვიცი ამისი არაფერი. ვსწავლობ. მე ვსწავლობ და თქვენც ისწავლით. ჩემთან ერთად. ოჰო. რაო ბიჭო, მოდი. აჰა, მოდი აქ. მოდი შე мама ძაღლაში. აი პემენჯები ჩაუცვივდა. რო არის უკვე დასაყრელი. დიდია. წონით დამიჯერეთ, ახლა არ ვიცი რამდენია, მაგრამ მე რომ მინდოდეს, გამიჭirdება ამის აწევა. აწევა გამიჭirdება. იმიტომ რომ დიდ წონით არის საკმაოდ დიდი. წონით საკმაოდ დიდია. რა გინდა ბიჭო? რა გინდა შეკათამო შენ? წონით ალბათ ერთი 80 კილო უნდა იყოს, იმიტომ რომ წეღა რო გადმოვიყვან წინე ფეხი რო აწია. ეა 50 კილოს და კარგად ვერევი და ძიმი მსხვილია, ძიმი ახლა სადავწონო არ ვიცი, მაგრამ ძიმია. ნუ შემიჭაბე და ხი არ გამიფუჭო, შეკათამო შენ. ე რომ მიადექი ახლა, ჰა? პურმარილი ხო გაქვს ისედაც, რო გაქსიებია თავყობა. მოდი ახლა, მოდი ახლა. აჰა. ეგ არის. კარგით, დაგემშვიდობებით და გაჩვენებთ შემდეგ კიდე ამაცე ვიდეოს. მინადურ. ბიჭო. მოდი. მოდი მინადურ, მოდი ახლა, მოდი დაენახე. საზოგადოებას დაენახე ბიჭო. მოდი. მინადურ. ჰეი. მოდი.